მოგესალმებით, ეხლა ვიმყოფები თელავის რაიონში, სოფელ რუისპირში, ჩემს საფერავი ჯიშის ზვენაღში, ვარემონტებ, ზოგან სარები გამოვცვალე, მეორე მხრიდან 15 პლანზე უკვე მართულის დავჭიმე და ეხლა აქედან ვჭიმავ. და იშლება ულამაზესი მარადთოვლიანი კავკასიონის ქედები, შესანიშნავი ხედიცა გვაქვს. აი ესე დღეს ზვენაღს ვარემონტებთ, ვაკავებთ ხვალ ფუტკარში, ზეგ თბილისში. აი ეს არის ჩვენი შრომა, ხალისი და სიცოცხლე. სარები გამოცვალა, მართულები დაჭიმა და ეხლა მივდივართ და ვაკავებთ. ორ-სამ დღეში უკვე დაკავებული გვექნება. ყოველ მეურნეობის გეგმა გაქვს შესასრულებელი. გეგმა. აბა. აი ასე ვასრულებთ სამუშაოებს სოფელში. შევწვით მწვადიც. მუშაობაც კარგი ვიცით და ჭამაც კარგი გვიყვარს. მადლობა ყურადღებისთვის დროებით.